ტრადიციულად უქმეების დაგეგმვაც არ უნდა დაგვავიწყდეს, მით უმეტეს არჩევანი TKT.ge-ის საკმაოდ დიდი და საინტერესო აქვს. დღეს აღამოს პულმან თბილისში, ანუ ექსის ტაუერში, ბლისკოტეკა და what about Georgia-ზე შეგიძლიათ მოხდეთ დისკოს მოყვარულებისთვის და მონატრებულისათვის. პარასკევს საღამოს ჰავერდი, Levi Love Disco და Tobacco Twin-თან საღამოს 10 საათიდან შეიძლება 70-იანი, 80-იანი, 90-იან წლებში დაბრუნება, ხო, დაახლოებით სფერებში. პარასკევს გართობის დაწყება შაბათს მონოჰოლში შეგიძლიათ გააგრძელოთ საღამოს 9 საათიდან 23 მარტ ფსაითრენს ჟანში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დუო ვინი ვიცი დაუკრავს. ვინი ვიცი ავირამ საჰარაის და მატან კადოშის მიერ ადრეულ 2000-იან ისრაელში დაფუძნებული პროექტი გახლავთ, რომელიც ათეული წლებია ვითარდება და ტურნეებს მართავს მსოფლიოს სხვადასხვა დიდ ქალაქებში. ვინი ვიცი წელიწადში საშუალოდ 200-მდე შოუს მართავს ისეთ მასშტაბურ ფესტივალებზე, როგორიც არის Tomorrowland, EDC, უკაცრავად Ultra, Dream State, ასოტი, EMF-ი, Creamfield-ი, Electric Love-ი, Club Dummy, Transmission-ი, რა გითხრათ, რა ვიცი, უამრავი სხვა. რაც შეეხება უფრო კლასიკური მუსიკის მოყვარულებისათვის, ეს ყველაფერი ხვალსაღამოს ამბავი იქნება 19 საათზე. საუბარია Tinda Music-ი, წარმოგიდგენთ კინოკომპოზიტორ Ludovico Einaudis სრულად ახალ და უნიკალურ მუსიკალურ პროგრამას კამერული ანსამბლის Tinda Music-ის შესრულებით. პირველად დიდი იტალიელი კომპოზიტორის ყველაზე ცნობილი ნაწარმოები სრულად ახალი ფორმით შესრულდება. Ludovico Einaudi არის ჩვენ დროის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპოზიტორი მუსიკაში, ნეოკლასიკური მიმართულების საკულტო ფიგურა. საუკეთესო ფრანგული ფილმების მუსიკის ავტორის. ჯან ბლონკვისტი, ბერლინში დაფუძნებული მუსიკოსი და მომღერალი და პროდიუსერი, კი შაბათს გვიან საღამოს ფაქტორი თბილისში დაუკრავს. ბლონკვისტი ტურნეს ფარგლებში 1000-მდე ლაივ აქტი აქვს გამართული ისეთ ქალაქებში, როგორიც არის პარიზი, ლოს-ანჯელესი, რომი, სან-ფრანცისკო, ამსტერდამი, მილანი, ათენი, ბერლინი, უამრავი სხვა. თუმცა ბლონკვისტის აქტებიდან შეგვიძლია გამოვარჩიოთ მისი ფანტასტიკური პერფორმანსი კოაჩელაზე და ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი ლაივი Burning Man ფესტივალზე. მისი მუსიკა სავსეა ემოციები და დატვირთულია ბასით, რაც საცეკვაო მოედანზე მელანქოლიურ და სენტიმენტალურ აურას ქმნის. სწორედ ეს გახდა მისი წარმატების მიზეზი, ესე ამბობენ. ვიდრე საღამოს დაგეგმავთ განსაკუთრებით დატვირთული დღისთვის და სპორტის გულშემატკივრებისთვის, გამა Contender League-ს სამზე უნდა გაითვალისწინოთ ამბავი, 3 საათზეა ჩანიშნული. 19 საათზე შაბათს LEN Euro Cup-ის მერვედფინალურ მატჩი საქართველოს ჩემპიონი დინამო თბილისი ხორვატულ კლუბ პრიმორიე რიეკას დაუპირისპირდება. და რაც თავარია, აუცილებლად დაველოდებით და გვეცოდინებათ TKT.ge-ისგან ამბავი, რომელიც უკავშირდება 9-ია საქართველოს საბერძნეთის თამაშს, რომელიც გამართება უკვე 26 მარტს.